ალბათ ჩვენს მაყურებელს და ტრადიციულად მე გისურვებ ჯანმრთელობას და შემდეგ უკვე წარმატებულ კვირას. დღეს ძალიან საინტერესო თემაზე გვექნება საუბარი, როგორც ანონსში იქნა დაანონსებული, დღეს ვისაუბრეთ ჰიპერპროლაქტინემიაზე, რომელიც ბოლო წლების საკმაოდ გავრცელებულ პათოლოგიას წარმოადგენს და ბევრ ენდოკრინულ პათოლოგიურ ცვლილებებს იწვევს, რომელიც შეიძლება აისახოს როგორც ზოგად ენდოკრინულ ნაწილზე, ასევე რეპროდუქციულ სისტემაზე. ამ თემასთან დაკავშირებით დღეს მოვიწვევთ ორი არაჩვეულებრივი სპეციალისტი, ენდოკრინოლოგიის ეროვნული ინსტიტუტის და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის დოქტორანტები, ენდოკრინოლოგი თეკლა ბახტაძე და ლევას ჯამბურია. დილა მშვიდობის. დიდი მადლობა. თეკლა, რა არის ჰიპერპროლაქტინემია და საერთოდ რას წარმოადგენს ეს პათოლოგია ჩვენს მოსახლეობას რო აუხსნათ? სანამ ჰიპერპროლაქტინემიას შევეხები, მოკლედ ვიტყვი რა არის პროლაქტინი. პროლაქტინი ეს არის ჰორმონი, საკმაოდ ლაბელური ჰორმონია, რომელიც გამომუშავდება თავის ტვინში, კერძოდ ჰიპოფიზში, ლაქტოტროფული უჯრედების მიერ. შესაბამისად, ჰიპერპროლაქტინემია ეს არის ენდოკრინოლოგიური დაავადება, როდესაც ხდება პროლაქტინის სეკრეციის გაძლიერება, ანუ ჭარბად გამოთავისუფლება და სისხლში ფიქსირდება მისი მაღალი მაჩვენებელი. ჰიპერპროლაქტინემია ეს არ არის სიცოცხლისთვის საშიში მდგომარეობა, მაგრამ უარყოფითად დაისაღება ცხოვრების ხარისხზე და აქედან გამომდინარე აუცილებლად საჭიროებს ენდოკრინოლოგის მეთვალყურეობას და შემდგომ საჭიროებისამებრ მკურნალობას. ჰიპერპროლაქტინემია მეტად გვევლინება ქალბატონებში და ნაკლებად მამაკაცებში, მაგრამ ორივე სქესის შემთხვევაში აღენიშნება ეს დაავადება. დიახ. აი სიმპტომები რა შეიძლება თეკლა, რაზე უნდა გაამახვილოს ჩვენმა მოსახლეობამ ყურადღება და რა მიზეზებით შეიძლება იყოს ის გამოწვეული? ჰიპერპროლაქტინემია ქალბატონებში გამოისახება პირველ რიგში რეპროდუქციული სისტემის გაუმართავი მუშაობით. ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს არარეგულარული ჭარბი, მენსტრუალური ციკლი, ან შეიძლება საერთოდ ამენორია გამოიწვიოს, რაც სიწყლის შეწყვეტას ნიშნავს. ასევე მისი გამოვლინება შეიძლება იყოს არალაქტაციის პერიოდში გამონადენი სარძევე ჯვირკვლიდან, განუგალაქტორია, აგრეთვე შესაძლებელია იყოს ზოგადი სიმპტომატიკა, რაც არის თავის ტკივილი, თავბრუსხვევა, დეპრესიული ეპიზოდები, ზოგადი საერთო სისუსტე, უენერგიობა, შემთხვევაში შეიძლება გამოიწვიოს წონაში მატებაც და აგრეთვე შეიძლება გამოიწვიოს სხვა მრავალი ჩივილები, რომლებიც სხვა დაავადებებითაც შეიძლება მივიჩნიოთ ამის გამომწვევად. ხოლო რაც შეეხება მიზეზებს, მიზეზები არის 4 მიზეზი, შეიძლება ძირითადი მიზეზი გამოვყოთ ამისთვის. პირველი მიზეზი ეს არის ფიზიოლოგიური ჰიპერპროლაქტინემია. ფიზიოლოგიური ჰიპერპროლაქტინემია ვითარდება მაშინ, როდესაც არის ლაქტაცია ბუნებრივად და ასევე ურსულობის პერიოდში. აგრეთვე ჰიპერპროლაქტინემია შეიძლება განვითარდეს ძლიერი სტრესის დროს და აგრეთვე ძლიერი ფიზიკური აქტივობის დროს და აქვე გაუსვა მხარს, რომ შეიძლება ფიზიოლოგიურად ჰქონდეს სპორტსმენებს მომატებული პროლაქტინის მაჩვენებელი. აგრეთვე არის პათოლოგიური მიზეზები. პათოლოგიური მიზეზები ეს არის თავის ტვინში ადენომური წარმოქმნა, შეიძლება იყოს მიკრო ან მაკროადენომა ზომის მიხედვით. მიკროადენომა უფრო ხშირი პათოლოგია, ნაკლებად გვხვდება მაკროადენომები. აგრეთვე ჰიპოთალამუსის სიმსივნეები შეიძლება მოგვევლინოს მის გამომწვევ ერთ-ერთ მიზეზად და ფარისებრი ჯირკვის პათოლოგიები, როდესაც TSH-FT4-ის მაჩვენებელი არის დარღვეული, ხშირად ჰიპოთირეოზი, ესეც შეიძლება ჰიპერპროლაქტინის გამომწვევი მიზეზი იყოს. აგრეთვე არის იდიოპათიური მიზეზები, როდესაც ვერ ხდება ზუსტი მიზეზის დადგენა და აგრეთვე არის მედიკამენტური გარკვეულ მედიკამენტებს, როგორც ანტიდეპრესანტები, ანტიკონვულსანტები, ანტიჰიპერტენზიული მედიკამენტები, ესტროგენები, ორალური კონტრაცეპტივები, მათ ახასიათებს პროლაქტინის დონის მატება სისხლში. საკმაოდ გავრცელებულია ბოლო წლებში მოსახლეობის დიდი ნაწილი იყენებს ანტიდეპრესანტებს, ანტიკონვულსანტებს და რის ფონზე შეიძლება ქალბატონში ასევე ხშირად იყოს. რეზი, როგორი არის მამაკაცებში მიმდინარეობა და რა სიმპტომები ახასიათებს? მამაკაცებში თავიდან სანამ გადავალ სიმპტომებზე ვიტყვი, რომ უფრო ფარულად მიმდინარეობს განსხვავებით ქალბატონების, როგორც თეკლა მისაუბრა და რაში მდგომარეობს ეს? თუ ქალბატონებში საწყისი სიმპტომები უფრო ხმამაღალია და სწრაფად იწყება, მამაკაცებში ეს შეიძლება წლების განმავლობაში იმალებოდეს სტრესის, დაღლილობის მიღმა. ასევე ერექციული დისფუნქციების მიღმა.
და პაციენტმა ნაცვლად ენდოკრინოლოგისა საწყის ეტაპზე მიმართოს ფსიქოლოგს ან სექსოლოგს და ყოველივე ამის შემდგომ მიმართოს ენდოკრინოლოგსაც. რაც შეეხება ამ სიმპტომებს განსხვავებით ქალბატონებისგან, მამაკაცებს სამ ძირითად ჯგუფად შევადაროთ სიმპტომები. ეს არის პირველი ვიზუალური ცვლილებები, ეს გამოიხატება გინეკომასტიაში. რაც არის სარძევე ჯირკვლის ზომაში ზრდა, ჯირკვლოვანი ქსოვილის ზრდის ხარჯზე. შესაბამისად ჩავსვამ რომ აი ხშირად მამაკაცები ამას ჭარბწონას დიდ ყურადღებას არ აქცევენ და ეს ნორმად მიაჩნევენ ხოლმე, მაგრამ ამ შემთხვევაში აუცილებელია ეხოსკოპიური კონტროლით გაკეთდეს, რომ შეფასდეს ის ჯირკვლოვანის დონე. ასევე მეორადი სასქესო ნიშნების შემცირება, რაც გამოიხატება სახეზე და სხეულზე თმიანობის შემცირებით. რაც ასევე აღენიშნება ჰიპერპროლაქტინემიას. მეორე ჯგუფი ეს არის უკვე რეპროდუქციული და სექსუალური ჯანმრთელობა მამაკაცის, რაც გამოიხატება ლიბიდოს შემცირებით, ერექციული დისფუნქციით, რომელსაც სტანდარტული სტიმულაციები ვერ შველის. მესამე ეს არის ფსიქოემოციური სტატუსი. ეს შეიძლება იყოს როგორც სტრესი, გადაღლა, კონცენტრაციის გაძნელება და ხშირ შემთხვევაში ასეთ პაციენტებს უფრო მეტად დეპრესიის დიაგნოზსაც უსვამენ და დეპრესიას კუნალობენ ნაცვლად ჰიპერპროლაქტინემიის და ამიტომ აუცილებელია სწორად მოხდეს და მალევე მოხდეს დიაგნოსტიკა ჰიპერპროლაქტინემიის განსაკუთრებით მამაკაცებში. ამიტომ მრავალი გართულებები შეიძლება მოყვას შემდეგ ამას. აი ესე ახსენე სასქესო სისტემასთან ასოცირებული ცვლილებები და ასევე მამაკაცებში მინდა დავაკონკრეტოთ აი ტესტოსტერონი ჰორმონი რომელიც განსაზღვრავს მამაკაცურ ფუნქციას რა გავლენა აქვს ამ შემთხვევაში პროლაქტინის ტესტოსტერონზე? პირდაპირი გავლენა აქვს, უშუალოდ პირდაპირი გავლენა აქვს, რადგან ჰიპერპროლაქტინემია თიშავს მარტივენაზე რომ ვთქვათ, იმ ჰორმონების გამომუშავებას, რომლებიც სათესლე ჯირკვალში წარმოქმნიან ტესტოსტერონს. მარტივად რომ ვთქვათ, რაც უფრო მაღალია პროლაქტინის მაჩვენებელი სისხლში, მით უფრო დაბალია ტესტოსტერონის მაჩვენებელი ასეთ შემთხვევაში. შესაბამისად, მამაკაცი კარგავს მის მთავარ ენერგიის წყაროს ტესტოსტერონს და ეს პროცესი თუ პერმანენტულად ხანგრძლივად გრძელდება და დიდი ხანი არის ეს ორგანიზმში, ასეთ შემთხვევაში ველოდებით ისეთი იშვიათი გართულებების და სიმპტომების განვითარებას, როგორიც არის მაგალითად კუნთოვანი ტონუსის მოშლა და კუნთოვანი მასის დაქვეითება, ასევე ძვალზე ახდენს გავლენას და ძვლის მინერალურ სიმკვრივეზე და ოსტეოპენიური ცვლილებებში განვითარდეს და ასევე ნივთიერებათა ცვლის შენელება, რაც პირდაპირ ასოცირდება შემდეგ წონაში ნამატთან. დიახ. ესე ასევე ამ საკითხს დავასრულოთ, აი ტესტოსტერონი ვახსენე და როგორ მოქმედებს შვილოსნობაზე და სპერმის ხარისხს. ასევე დიდი გავლენა გააჩნია სპერმაზეც და შვილოსნობაზეც, რადგან სპერმატოზოიდების მომწიფებაზე მოქმედებს პროლაქტინი პირდაპირ, რაც შემდგომში უკვე სპერმატოზოიდების რაოდენობაზე და მოძრაობას ამცირებს. რაც პირდაპირ კავშირშია უკვე შემდეგ შვილოსნობის ჩამოყალიბებაზე. ამიტომ, როდესაც ჩვენთან მოდის წყვილი, რომლებიც გეგმავენ შვილოსნობას, პრევენციის მიზნით საწყის ეტაპზე, როდესაც ვაკეთებთ ანალიზებს, აუცილებლად ამ ანალიზებში ვსვამთ პროლაქტინის მაჩვენებელს, რადგან დიაგნოსტირების შემთხვევაში თუ მოვიდა მაღალი პროლაქტინი, სრულიად მოგვარებადი მდგომარეობა არის ასეთ შემთხვევაში და შემდეგადაც ჩვეულებრივად დადგება ორსულობა. დიახ. ეხლა რეზომ ახსენეთ წყვილი, როდესაც მოდის, აი როგორ უნდა მოვახდინოთ სწორად პროლაქტინის დონის დარღვევა და როგორ უნდა ჩატარდეს ანალიზი სწორად, როგორც ვიცით, ცოტა სპეციფიური ჩატარების წესი ჭირდება. ადრე ითვლებოდა, რომ უნდა გაგვეთვალისწინებინა ქალბატონებში ციკლის დღეები, მაგრამ ბოლო რეკომენდაციებით გვეუბნებიან, რომ ეს შეიძლება ციკლის ნებისმიერ პერიოდში ჩატარდეს, მაგრამ როცა პაციენტი მოდით, ყოველთვის ვაფრთხილებთ, რომ აუცილებლად უნდა იყოს კარგად გამოძინებული, წინა დღე და ღამე უნდა გაამტაროს საკმაოდ მშვიდ მდგომარეობაში და დილით გაღვიძებიდან არაუგვიანეს 2 საათისა უნდა ჩატარდეს პროლაქტინის ანალიზი, 9-დან მაქსიმუმ 12 საათამდე, რომ იყოს ინფორმატიული და არ მივიღოთ
ცრუ მაჩვენებელი, ანუ ცრუ ჰიპერპროლაქტინემია. დიახ. მამაკაცებში თუ არ ამე განსაკუთრებული მოთხოვნა დიაგნოსტირებასთან დაკავშირებით? დიაგნოსტირება ხშირ შემთხვევაში ერთნაირად ხდება, მთავარი ასპექტები. უბრალოდ დიაგნოსტირება რადგან, ანუ პროცენტულად რო ავიღოთ, რადგან უფრო გვიან ხდება მამაკაცში, მაგალითად პათოლოგიური მიზეზები, რაც შეიძლება იყოს ჰიპოფიზის მიკრო და მაკრო ადენომები, განსხვავებით ქალბატონებისგან მამაკაცებში, როდესაც ჩვენ პაციენტს ვუკეთებთ თავის ტვინის MRT კვლევას, მან უფრო დიდი ზომით ხდება ხოლმე უკვე ადენომა. და შესაბამისად მეტი არის ალბათობა და პროცენტობა იმისა, რომ დააზიანოს ხედველობის ნერვიც. შესაბამისად ხედველობის ნერვის დაზიანებითაც ვითარდება ხედველობის გაუარესებაც. ეს უკვე ქალბატონებს შედარებით ნაკლებად ხდება განსხვავებით მამაკაცებისგან. სხვა ძირითადი კრიტერიუმები, რაც ახსენა, უბრალოდ უნდა იყოს პაციენტი კარგად გამოძინებული და სხვა ისეთი, ვთქვათ, რომელიმე დღე არჩევითად ეს განონას არ აღწევს. თეკლა, ყოველთვის აუცილებელია, რომ მიკრო ან მაკრო ადენომა იყოს, თუ შეიძლება ფუნქციური ჰიპერპროლაქტინემიაც იყოს. ყოველთვის არ არის აუცილებელი და შედარებით იშვიათია მიკრო და მაკრო ადენომები. უფრო ბოლო პერიოდში უფრო ხშირია კლინიკურ პრაქტიკაშიც ხვდებით, რომ ფუნქციური და აგრეთვე მედიკამენტური მკურნალობებით განპირობებული. ამ შემთხვევაში ფსიქიატრებს ცოტა განსხვავებული მოსაზრება აქვს და გვეურჩევენ, რომ არ გამოვიყენოთ მედიკამენტური მკურნალობა და შეიცვალოს მედიკამენტი შესაბამისი სხვა პრეპარატით, რომელიც ნაკლებად მოქმედებს პროლაქტინის მომატებაზე. დიახ. აი ხატიასაა კითხვა, დიახ, ხატია გისმენთ? შოთა, კიდევ ერთხელ მოგესალმები, მივესალმები შენ სტუმრებს და ერთი მოკლე კითხვა მექნება ბოლოს დასასრულისკენ. მითია თუ რეალობა სამივეს გეკითხებით, რომ პროლაქტინის ნაკლებობა როცა არის, უფრო მოკლევადიანი მკურნალობა სჭირდება და როდესაც პირიქით ჭარბი რაოდენობით არის, მას უფრო ხანგრძლივი მკურნალობა ჭირდება პაციენტს. ანუ დათრგუნვა უფრო რთულია, ვიდრე აწევა რაოდენობის. აწევა, ანუ რეალურად დათრგუნა საკმაოდ უფრო რთული პროცესია. მკურნალობის თვალსაზრისით ეს შეიძლება 6 თვიდან 1 წელზე მეტი ხანს გაიწელოს ეს პროცესი და რა თქმა უნდა, აქ გამომწვევ გენეზზე აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ თუ ადენომა ასეთ შემთხვევაში ხანგრძლივია თერაპიული ეფექტი, იქიდან გამომდინარე, რომ და თან საკმაოდ ეფექტურია, რადგან ხშირ შემთხვევაში იწვევს ადენომის დაპატარავებას და მის ფუნქციური აქტივობის შემცირებას. ეს განსხვავებულია, მე დავამატებდი, რომ გააჩნია რა არის გამოწვევი მიზეზი, ეს ფიზიოლოგიური მატება არის პროლაქტინის თუ ადენომა. თუ ფიზიოლოგიური არის, შეიძლება მოკლე კურსი დაგჭირდეს მკურნალობის და შემდეგ მოხსნათ თერაპია. დიახ. ასევე სანამ დაგემშვიდობით, ბოლოს მინდა კითხოთ მკურნალობასთან დაკავშირებით, რამდენად შეიძლება ხა ცოტა ცუდად ზღეს განკურნებადი ან რამდენად მართვადი მდგომარეობა აღნიშნული პათოლოგია. აღნიშნული პათოლოგია იმითაა კარგი, თუ შეიძლება მას კარგი დავარქვათ, რომ ექვემდებარება მკურნალობას ხშირ შემთხვევაში, თუ ეს არის ჰიპერპროლაქტინემია, შემთხვევაში გამომწვევი მიზეზი არ არის ადენომა ან მიკროადენომა ან მაკროადენომა, ასეთ შემთხვევაში ვიწყებთ მედიკამენტური მკურნალობა და წეღან ვახსენეთ ვადები დაახლოებით რამდენი ხანი შეიძლება გაგრძელდეს. თუ არის მიკროადენომა, ამ შემთხვევაში ისევ მედიკამენტური მკურნალობით და ვაკვირდებით, მაგრამ თუ გადვითარდა მედიკამენტებზე რეზისტენტობა, ან მედიკამენტებზე გარკვეული გვერდითი ეფექტები, ან გაიზარდა სიმსივნე და არ დაექვემდებარა მკურნალობას, ასეთ შემთხვევაში მიმართავთ ქირურგიულ ჩარევას. ხოლო მაკროადენომის შემთხვევაში ნეიროქირურგები პირდაპირ ურჩევენ, რომ ჩატარდეს ქირურგიული ჩარდევა, იმიტომ რომ ზრდის შემთხვევაში შეიძლება მხედველობის ნერვის ჯვარედინზე მოხდეს ზეწოლა და გამოიწვიოს შეუქცევადი პროცესები. არის ისეთი შემთხვევები, როდესაც პოსტქირურგიულადაც არ ხდება ალაგება ამ პროცესების და შეიძლება რეციდივიც მოყვეს ამ ყველაფერს. ასეთ შემთხვევაში თანამედროვე მეთოდი ეს არის ხიური თერაპია, რომელსაც მიმართავთ ჩარევის ტიპად. დიახ. დიდი მადლობა თეკლო რეზო, ესეთი ამომწურავი ინფორმაციისათვის. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენ დღეს ვსაუბრობთ ჰიპერპროლაქტინემიასთან დაკავშირებით, ვინც ვერ მოასწარით, რომ პირდაპირ ეთერში ინფორმაციის მიღება შეგიძლიათ Facebook ვერზე ჩვენს ჩანაწერს უყუროთ. ამიტომ